დღეს სამეგრელოსკო ჯაზი მდებარე ეგრეთ წოდებულ მალანიას სტადიონზე კოლხეთი 1913 წლის შემადგენლობა პირველი წრის მეექვსე ტურის მატჩში სამტრედიას დაუპირისპირდა და 3-1 დამარცხდა. ძნელი იყო ამ სტადიონზე თამაში რა. მაგრამ აუ შევძელი და 3-1 მოვიგეთ. მოგვიჭირდა ტალახი იყო რაღაცა იყო, მაგრამ შევძელი. ფოთელების მთავარი წვრთნელის ზურაბ თოფურიას განცხადების ეს შეხვედრა ხვალ უნდა გამართულიყო, მაგრამ ფედერაციის გადაწყვეტილებით თარიღი გადმოტანილ იქნა და ამის შესახებ დაგვიანებით შეიტყვეს. გუნდის სუსტ თამაშს ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობას უკავშირებენ გულში მატკივრები და ფეხბურთელთა მშობლები. მათი განცხადებით სპორტსმენებს გაუსაზლის პირობებში უწევთ ვარჯიში, ყოველი წვიმის დროს მოედნები იტბორება, მოუწესრიგებელია გასახდელები და საშხაპეები. პრობლემები ეს უამრავია, თავზე საყრელია, თვითონ გადახედეთ სტადიონს, ჭაობია. ალბათ ბავშვებს დაყვები ეს სათამაშო და ასეთი სავალო მდგომარეობა პრაქტიკულად არც ერთ რეგიონში და არც ერთ ქალაქში არ არის. ძალიან კარგი ის მოედნები ყველგან გაკეთებული. ერთმანეთთან არის ხელოვნურ საფარიანი, არის კარგი თანამედროვე ხავერდივით ბალახი და ძალიან იოლია იქ ვარჯიშის და თამაშის და აქ პრაქტიკულად არც ფორმებია, არც სტადიონია, ახლა დღეს კიდევ არაუშავს ამის, თორე ცოტა წვიმა მთლუმობა და აქ პრაქტიკულად წყალბურთს ვითამაშებს, თორე ფეხბურთის სათამაშო პირობები ჩვენთან არ არის. არის გასახტელი და არც საშხაპია ისე მოწყობილი, რომ რამე თანამედროვე პირობებს შეეფარდებოდეს რა. ფოთის კოლხეთის ძირითადი შემადგენლობა სამტრედიას გუნდს თბილისში დაუპირისპირდება.